ჩვენ თქვენთვის საერთოდ არაფერი არ გვეთქვა TGT Motors-ში cashback-ის დაბრუნების შესახებ. Ამით არც არაფერი დაშავდება. მეტიც, შეიძლება ეს მოულოდნელი სიხარული თქვენს უფრო სასიამოვნო წ ყოფილიყო. Მაგრამ ეს აღარ გამოვა. თქვენ უკვე გაიგეთ. TGT-ში cashback-ი ბრუნდება. ასე რომ ჩვენს ნებისმიერ კლიენტში დახარჯული თანხის პროცენტს cashback-ის სახით ჩვენსავე ბარათზე დაგირიცხავთ. ბარათსაც გააჩნია. მოდი აგიხსნით. კლასიკის შემთხვევაში 7, სილვრის შემთხვევაში 10, ხოლო გოლდის შემთხვევაში დახარჯული თანხის 15%-ს მიიღებთ ბარათზე საჩუქრად cashback-ის სახით. დაგროვებული ფულების დახარჯვა კი შეგიძლიათ ნებისმიერ შენაძანს, როგორც სტანდარტული, ასევე ფასდაკლებული ფასი. ასევე ფულების გახარჯვისას გექნება თანხის დამატების შესაძლებლობაც. მოკლედ, არჩევანი პრინციპი.